Mogisalme bit matne 14 saatse specialuri gamoshobit gadis pirdapir eterši. Kagatsnobt ganzhadebas, romelsats arxis direktsia avrtselebs. Ukanasknel periodchi telearxi 25-is diskreditatsiis mtsdelobisa da jurnalistebis sheuratsqopeli faktebis gamo, arxis direktsiam da tanamshromloba ertobliwat miviget gadatsqvatileba protestis radikaluri formistvis migvemarta da erti dghit vtsqvetot mushaobas. Fikrobt rom faktebze reagirebistvis, romelits sazogadoebistvis karga da tsnobili, sakmanisi dro gavida, tumtsa khelisuflebisa da samartal damtsavta umokmedobis gamo, sheuratsqopelebis mkhridan tavdasxmebma permanent ხასიათი შეიძინა. Იმეც ვიტოვებთ, რომ ჩვენთვისაც უკიდურესად მძიმე გადაწყვეტილების შემდეგ პროკურატურა და პოლიცია უმოკლეს დროში შეძლებს ჟურნალისტებზე განხორციელებული სხვადასხვა სახის ზეწოლის ფაქტების გამოძიებას. ხელისუფლება კი იმპირთა პოლიტიკური პასუხისმგებლობის დაყენებას, ვინც ამ ფაქტების უკანდგას. Პირველ რიგში ბოდიში მინდა მოუხადო ჩვენს მაყურებელს იმის გამო, რომ ჩვენ დღეს მათ ვერ მივაწვდით ინფორმაციას, მით უმეტეს ეს არის წინა საარჩევნო პერიოდი, როცა ინფორმირებული არჩევანი უნდა გააკეთო საზოგადოებამ, მაგრამ ამის მიუხედავად გადავწყვიტეთ ერთი დღით შეგვეწყვიტა საინფორმაციო გამოშვებები, რათა მოსახლეობამ, საზოგადოებამ იგრძნოს ჩვენი ზეწოლის მნიშვნელობა. იმხელა ზეწოლა ხორციელდება ამ დღეების განმავლობაში ტელევიზიის ჟურნალისტების მიმართ, რომ არ შეიძლება ეს დარჩეს რეაგირების გარეშე. Საინფორმაციო გამოშვება დღეს წყვეტს მაუწყებლობა ჟურნალისტების ამგვარი პროტესტი განაპირობა იმან, რომ რამდენიმე დღის წინ ჩვენი თანამშრომლის ჯაბა ანანიძეზე საჯარო მოხელისმხრიდან განხორციელდა მუქარისა და პირადი ცხოვრების შემლახველი ზარი. ამ ყოველივეს გაგრძელება მოყვა გუშინაც, როცა სოციალურ ქსელში შეიქმნა ჩვენი ჟურნალისტების მისამართით პირადი ცხოვრების შემლახველი გვერდი. აღნიშნულ ფაქტებს ჩვენ გმობთ და ვაფასებთ, როგორც ტელეარხი 25-ის ჟურნალისტებზე ზეწოლად. უკვე მეოთხე დღეა, შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ ვიმყოფებით ძალიან ასე არანორმალურ რეჟიმში, სრული ზეწოლის ქვეშ, ყოველ დღე რაღაც ახალი შანტაჟის, მუქარის, ზეწოლის სხვადასხვა ფორმებია გამოყენებული და ჩვენ იმის მაგივრად, რომ დავინახოთ რეაგირება სწორი და ადეკვატური, ხედავთ სრულიად საწინააღმდეგოს და ამიტომ ტელევიზიამ გადაწყვიტა ერთი დღით შეაჩიროს მაუწყებლობა იმისთვის, რომ ამ აქციით მაინც და ამ პროტესტით საზოგადოებას დავანახოთ და განსაკუთრებით გადაწყვეტილებას მიიღებს პროკურატურას, პოლიციას და ასე შემდეგ, რომ ჩვენ არ ხუმრობთ და მართლა სერიოზულად ფიქრობთ, რომ ამას ჭირდება დროული რეაქცია. Ეს არის ადამიანის ადამიანი ჟურნალისტის დისკრიმინაციის ფაქტი, რომელიც ორმაგად მიუღებელია, იმიტომ რომ ეს ფაქტები შეურაცხყოფელი განცხადებები მოდის აჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატისგან, საკანონმდებლო ორგანოს ერთ-ერთი წევრისგან, რომელიც ამავდროულად არის ადამიანის უფლებათა დაცვის კომისიის თავმჯდომარე. კიდე უფრო გამაღიზიანებელია, იმიტომ რომ ეს გასცდა ერთი ადამიანის და ერთი პიროვნების შეურაცხყოფას და მოედო მთელს ტელევიზიას, გავიდა მთელი ტელევიზიის თანამშრომლების მასშტაბებზე. მე ვითხოვ, რომ მოყვეთ ამას დროული რეაგირება და სამართლიანი რეაგირება, ისე როგორც ამას მოითხოვს კანონი. ეს არ არის კონკრეტული ჟურნალისტის ან კონკრეტული მედია საშუალების პრობლემა, ეს არის ზოგადად თავდასხმა მედიაზე. მე მოუწოდებ მოქალაქეებს გვერდით დაგვიდგნენ და გავიხსენოთ ის, თუ რა რიტორიკით მოდიოდა ხელისუფლება სათავეში. ისინი გვპირდებოდნენ, რომ აღარ ექნებოდა ადგილი ღირსების შემლახავ ფაქტებს, მაგრამ ეხლა გვაქვს სრულიად განსხვავებული სურათის წინაშე აღმოუჩდით. პირიქით, ჩინოვნიკი ესხმის თავს მედია საშუალებას და ძალიან გთხოვთ, დაგვეხმარეთ, შევცვალოთ რეალობა და გვერდით დაგვიდექით. Ასეთი დისკრიმინაციული ქმედებები არის დაუშვებელი. Ჩვენ მოუწოდებთ აჭარის უმაღლეს საბჭოს, პროკურატურას, პოლიციას მოხდეს ფაქტის სწრაფი გამოძიება და მოყვეთ მას შესაბამისი რეაგირება. მივიჩნევთ, რომ ამ გამოძიებაზეა დამოკიდებული ის, თუ როგორ განვითარდება ჩვენთან დემოკრატიული პრინციპები, რამდენად იქნება დაცული თითოეული ჩვენგანის პირადი ცხოვრება და ადამიანის უფლებები. ვფიქრობ, სოციალურ ქსელში შექმნილი ფეისბუქის გვერდი, რომელზედაც ატვირთულია ტელეარხი 25-ის ჟურნალისტების შეურაცხყოფელი ფოტოები, პირდაპირი გაგრძელებაა მედია ვასაძის, მუქარის, თუ კი ნებისმიერ კრიტიკას, რომელიც ჟურნალისტების მიერ იქნება გავრცელებული მედიით, მოყვება მსგავსი შეფასებები, ძალიან რთულია ამ რეჟიმში ჟურნალისტებმა იმუშაონ და ვითხოვთ, როულად გამოიძიოს მსგავსი ფაქტები. დაუშვებელია, საჯარო მოხელის მხრიდან მსგავსი ფაქტი საჭიროა, მოხდეს დროული გამოძიება, რათა შევძლოთ თავისუფალი მუშაობა. ევროინტეგრაცია ესე ვერ მოხდება, თუ არ იქნა ადამიანის უფლებები დაცული. მოვითხოვთ ამას. ჩვენ მოვითხოვთ დროულ გამოძიებას და გვინდა, რომ დაგვიდეს ყველა ტელევიზია, ყველა ჩვენი თანამშრომელი გვერდით, რათა ძალიან რთულია ასეთ მდგომარეობაში მუშაობა და გვიჭირს ჩვენ თვითონ მუშაობა და გვინდა, რომ აღსდგეს სამართლიანობა და დაგვიდგეს ყველა გვერდით. ჩვენ ტელეარხი 25-ის თანამშრომლები ვითხოვთ დროულად ამ ფაქტის გამოძიებას, რათა შევძლოთ ის ძველ ტემპში გავნაგძოთ მუშაობა შვიდად. მიუღებელია მსგავსი განცხადების გაკეთება საჯარო მოხელისგან და მოვითხოვთ, რომ შეწყდეს ეწოლა.
Trăuli gamodzie biseda jurnalistă bze zecolis pacta bis reagire bis modhovnit, aceari sumagli sapčostan, ceoni tanem șomle bis da region și momușave, schoade schoa medie sa șoale bis armomadgenle bis sa protesto acția mim dinare obs, am tutep și ceoni sa șoale bagoag, sa telefonul haze, nini harșila de ceau tot, nini la situația am droisa tui sa adgilze. Gamerjeba, am luat ia hamtute pe aceare sumahle si sapčostin, region și mokmedi, holo medie sa șoale bis armomadgenle da sebe. Are sa întaurobo organizație bis lidere bi talsit rian, hele bisor jurnaliste bis aganam sogan madres. Ola medie să șoale baga etiana. Tumca Androm de aici, tu mă gândesc să te uiți, ți debuta de argă, mă gândesc, mă urebia, mă gândesc, ce în velo de bicta, vii, tot am neșave, bicta, ce. Camila? Nini. Romeli medie să șoale bicta, mă gândesc, le bim copebia în acție, acție, da, să șoale bătu, ca să-mi ceagui tor. Tu te pși, aici sunt măglesi sapčostin, impopeba, centraluri televizie, bistotismi, coletar, mumadgenel, da, cele region și acebuli, colet televizia. Tu, guaps, nini, sașoale barom, romelme jurnalist, mai tau si azi, gamu hatos. Ce fale, gadava tot de temps, colegas? Mogeți să-l mai bit? Camar ciobat? Meu așa vor zarginava, ma pres jurnalisti am acție și vize monatile o văză, vize bimitom rom, esar istorie din acția romeli ca obat, tagu ehmare bașan gom și prevenții miznit, obat, pola jurnalisti mașiro, cite ulicu în taganis, ufleba ardei, pe zgamum din arei, ce dan rom, ce am hedat, așcară, pola ni sahezia, Aramato jurnalistul profesiul Sakmianova și Helișeșla Aramet, Adamian Sufleba Ilhova, pirda, pirda. Am ismul strani, ce am gauftit, am denimet hisi, nimceana terebis gauftele bișende, gromeli, cu un matele companie am gauftele, tumta reagireba, hendeve hedaf, mi uhedaf dimisarom, arăti arătam taurobo organizații, Twitter Sajaro Uthebe Bizan Hadebe Movis Minet arăti, Rom Condes, Heli Sufleba, Ketili Neba, am sakmeși, gamosat viebeli, am sakmeși, gamosat goi, faltobriva de araperia rățevops, saheze guaus. Concretul jurnalistic, concretul Heli Șeșlis Partida, guaus, saheze, isrom, Adamians, Tavisi, Ucleba, Erhueva, ceaba analizeze sau groba, am șem hrăvași. Da, izgazele, ba, romeli, ușini, hoda, șesad lua, hoala, ticnes, ho, aris, sore din izgamot zahiliro, da, uzdelo bi sindromia, koja ga nașida, ara e ti parti, romeli, jurnalistul, sakmiano bași, heli șeșla și eheboda, GMD, am heli suplebi spi robepsi, oritelia, movidne, heli suplebași, aris, aro e vzeșe modebul. A când am dat un dinare, mere, rogor, teti, concretul, jurnalisti, houl, tu ești knebi solidaruli, im adamiane, bistim jurnaliste, bismimat, Visi uplebebi de aibă am căcanești. Așa gazda iurista asociației Ischem Țuanele, Gia Karciua de Isa Obrăb, și acum situația ze, Gia Gisvent? Și în soldarul băsut schatet, nu găsa mai uitat, dar pe urmă soldarul băsut schatet, regiun și jurnaliste, și un head out rom, Isca în care vom mă unebirat, stai bandrez, acea reacție, tic plus că nu l-o băsi, tic tot rometare și jurnaliste este una, sau se profesiul nici nici camă. Să tu mă sare cine va adecvatul gamoc mă uriba de adecvatul reacție, mi-e gheps, mă stiu să hai să rămâi ca și izmeva, ca nu mișlo tenucrate, mi-e să hai să fost ca nu trebuie niște. Chia, tu ce să vă misi, sam să hure bis pridan, am pact să de bar, mă hoibam și-mi troși, acolo găsesc eu niște asociații, era ca ake teps. Samarle bui mecanisme, ca mă cane, ce vei stebi, ce vei stebi, ce vei stebi, ce vei stebi, ce Madloba Gia, ce gaxenept, am tutep și aceari sumagli sapčostan, jurnalist de bisedare, sam tarobo sectorist, armomadgenle bis acția mim dinare obsisini, deputate Sfrden Džaba Ananidzeze, Mohtar Zecolasta, zogada jurnalist de bze, gan horțele bul, Zecolis, pactep sa protesteve. Gan mogzobt gamușe, ba solidaro bis acție, bigai martes treșcuen, mag olege bant piliși, kutaiși da ozurgeci, ozurgeti dan cueneha. Am tutep și ce în
Dacă de vertical gagat sunt în gânsa de băsromasat să televizia ar celeb, sunt când este în perioada cei tale arheologi de hotis discreditatii sunt stelo bisada. Jurnalista bisheura trupele pacta bisgamo arhiz direcția am dat hanem șomle mai ert obligat mi vigat gagat cu atile ba rom protestis radicalul reforme bistuis migme martada erti drit cu at mușa obas tunt să gânge borajim și cu gânu agrizop mușa obas am tot hepsi. Gurien iusi jurnalist Georgi Girk elize ce a gurtuiba pirda pireterși sa telefonul haze Georgi. Rogor apasep șec nu situația asta, rogor Picrob, ram gamuiți am scapsi mașta bișeteva jurnaliste bze. Mogă să mă vedeți, miroare, și da, solidaroba să zic că de nu s-a mai hotit arhiza asta, asta e jurnalistul Jaba Danitis. Clela Simarce, reacția cu anii televizii, smeșul a vizit gada aici, ma, alba sa că de gamon din are ca vizia, de sa ce aromă helebi, ca zusta da, ma gamuiți aici. Camuiți aici, ședegi, reacția magalita, toritris, camonovoș, hotseba, când arhiste, dat când jurnaliste. Ce am dat, cum am dat, victim, solidar, urebit, teni am fost de sal, manam de sal, manam de sal, de arga, buitieba, de sal, de armohteba, am adam ia nebis, tabareba, procuratura și ichi de gamon din nereu, ugă, socialul, ca și șei, ca și gufi, romelii țari, ca și agamobi, romelii țari, ari și au luat obuzit, fotoebit, ca cavrțelebuli, dar ce vreți, sunt miu hebelia, dar că de gamon din rezus, dar te hozurge pe mă colegema, pe cealaltă de presa acția, pe solidaritatea mea, că am avut hodă de rogor cea baganite, să se vezi, scava im jurnaliste, romlebit, ca să se buli cu mati, și au luat copelul fotoebi sociologic celșin. Georgi, gags tu ara ime dirom, și să vă amsi sam să hurebi sunt hridan, am pactep, să reagire vă mohueba. Me vitove pimetrom, susta, ramdem, vitove pimetrom, n-am dulat, e sacame, cam o trebuie bulicteba, dar tu heli supreba, unda rom, cei narciuno, sama trianova, e sacame auțileba, tu n-ai fost cam o trebuie bulicteba, am asta dacă au și revit, n-ai fost abare boli, procuratura și rogorți, calbetoni media, rom, ta is halhi, vit magalitat, monatiloba mihu, mac, mac, proces, și gulismop, cu șindelul sociolog, sau și gratav se bun fotoez. Da, asta e im zat romeric la forțe de calbătă media mi s-a mărți. Madloba, Georgi, madloba. Și așa ne putem pierde pe sat telefonul Hazze, ce unic colega, Gurien Iusi, jurnalist, Georgi Girkelidze, în copie vă dam. Te vei odzda cu tii jurnalisti, mi marțeți, olis pact, e biram de nimic drizi, în maștabul reacții, ca a protestez region și moc medmas, cu adus cu media sa șoale pe bizarmul, madgen lebma, cu la tank de barom, sa gerom mohelism hrida zeț ola, miu rebelia. Rogor apasep, region și bolo, perioci ci jurnalist, e bis mi marce urat opel, kmedebeps, media experti, ia antadze. Calbatoni, ia, aha, sat telefonul Hazze, Mogesal mă bit, rogur picrop, ca gerom o helism zgavsi reacția. Ce însă ar să gasul sa gamă zebă, film smocua tu, helisul plebașim cu idr debem zgavsi, da muc ide buleba jurnalista bismimart. Dar spune buliro, filmi ho indena gmțoale, rom es ar ceiuli da upasuhot, ohund helisul plebaș, conda aurisqua da squalersia, imistuis rom da ușat gaeța pasuhi am gamoțoevaze, rat iho filmși, erti iho iso mas etkua rom filmi ari ძალიან საინტერესო მათ თვის და რაღაცა დამაფიქრებელია ისინი ეცდებიან რომ საზოგადოებას უპასუხონ თქვათ იმ პრობლემებზე რაც არის ფილმში დასმული ანუ მათ მიიღოთ ეს რაც იყო ფილმში ისე როგორც მიიღო საზოგადოების სხვა ნაწილმა და მეორე რეაქცია იყო ესეთი აგრესიული როდესაც თითქოს ფილმი არაფერს შუაში არ არის და თითქოს შეტევა უნდა განახორციელონ ჟურნალისტზე და აშინონ ის იმიტომ რომ მსგავსი არაფერი აღარასდროს არ გაიმეოროს. სამწუხაროდ ხელისუფლებამ ეს მეორე გზა აირჩია, თუმცა კი ძალიან მომგებიან იქნებოდა მათთვის, რომ პირველი გზა აირჩიათ და რაღაცნაირად მიიღოთ კულტურულად ის კრიტიკა, რომელიც იყო ფილმში გამოთქმული. ეხლა ჩვენ საზოგადოებას დაგვრჩა მათთან დაპირისპირების გზა და დაგვრჩა ეს გზა, რომ როგორღაც დავიცვათ ჩვენი თავი ისეთი აგრესიისგან, რაც კონკრეტულად ჯაბა ანანიძის მიმართ იქნა გამოვლენილი თქვათ მაგ ადგილობრივ ხელისუფლების მხრიდან. მაგრამ ეს არ არის ადგილობრივი პრობლემა, ჩვენ ყველა ეს მივიღეთ ჩვენს თავზე, იმიტომ რომ საკმარისია სადმე საქართველოს ტერიტორიის რომელიღაც ნაწილში ესეთი აგრესია ჟურნალისტის მიმართ დავიდეს, ანუ ასე ვთქვათ, არ დაისაჯოს ადამიანი იმის გამო, რაც მან გააკეთა, ხა კონკრეტულად ამ ქალბატონ მედიალასაძეზე მაქვს საუბარი, რომელიც თავის მხრივ არის ადამიანის უფლებების კომისიის თავმჯდომარე, ხო?
da, tu ki es gaqri, ase vtkvat, misi mukara. Mere chve qvela vdgebit seriozuli mukaris saptis kvesh absoluturat da jerki jabananze chemi avrit imsakhurobs qvelanan khar da jera sazogadzobisgan da gansakutrobit kolegebisgan. Meori ari chven tavs mitsavt amichi. Ar vitsavt kholod jabas. Amjom gonia ro chveni mkhridan ei cineva sulubrom sau idam sau sana margadat cu deba este sa citi lo cabatoni media unda i costuara este aiam comitete sau ceva blau cinism iaro mascuia adamen suplerebis comisii sau istomare pres cabatoni ia cuen tulituara social urxel si se acumulie scuerdi pirda pentru avshirshia media vasadism iaro mukaras jabanan dismi martro misit scaps misi amartit mushaobas tu nahete scuerdi ra romel gwerts na ambotes zalyan utsmatsuri da ukhamsi gwerdi ora diah po ratkmaudam gonia ro kavshirshia es aris im adamianebis gaketebuli vins ushualotarian mukarashi chartuli an imati gaketebuli vizats unda ro asia movnos im adamianebs visi mkhridanats modis mukara tskhadia abats khvas aravis tavshi ar mouvidoda amis gaketeba maga nu es gwerdi mimachia imdenad mdabal saktsiela do art minda amaze quradzeba gamamakhvilo me minda gamamakhvilo quradzeba imaze ro kholo drejs akhasiatebs terminebis gamoqeneba mati uku mishnelobit ano rodesats uplebebis damrgvels kuia uplebebis damtsveli kho ai tu ki kidev aba garkouli periodia kabaton medias ise verkmela uplebebis damtsveli da am komisiis tavizomari ikneba pidapri chavtavot ro gaformebuli rezhimis pirobebshi vtskhovrobt იმიტომ ეს არ შეიძლება, ეს არ ხდება დემოკრატიულ ქვეყანაში, რომ ადამიანს ერქვას იმის საპირისპირო, რასაც ის სინამდვილეში წარმოადგენს თავისი არსი. ეს არ შეიძლება, ეს აუცილებლად უნდა გასწორდეს. ეს არის მთელი ქვეყნის პრობლემა. კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არ არის კონკრეტულად ერთი ადამიანის პრობლემა. უფლება დამრღვევს უნდა ერქვას, უფლება დამრღვევი და უფლება დამცველს უნდა ერქვას, უფლება დამცველი. როცა ეს ტერმინები აღრეული, ეს არის რეჟიმი. ეს იყო მაგალითად საბჭოთა კავშირის დროს, როდესაც თქვათ საბჭოთა მეომრებს, რომელიც სხვა ქვეყნებში იბრძოდნენ, გამათავისუფლებლები ერქვათ და სინამდვილეში იბრძოდნენ, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირის ძალაუფლება გაემყარებინათ სხვა ქვეყნებზე. ანუ ამას მაგალითისთვის ვამბობ. ესეთი რამ ეს მაღელვებს მე ყველაზე მეტად და არა ის, რომელღაც ბინძური გვერდი ვინ გააკეთა და რა დევს იმ გვერდზე. Kalbatono, avtandil Berdzem, gușinga, eta ganshadeva, rom, am sa telefonul Zarshi, man verenei Mukaris elemente, biverdaina, hadam, tutepšic, acer sumakle sapčostan, čon jurnalista bi sa protestul akcija mim dinareb, subcak anum deblebi, kargamo čenilan, darogor pikrop, am šem tvoši, dat geba media vas ati spasuhizm geblo bi sakitri. Da, modit este cu atât că anonii situați de camuflați stau spre biserică, pentru că unul din acești italieni liberaluri a tămâi momțon să scăpăne. Să zicem, mai xolul tuis vița am canos, magal. Am anonii tătski zogir tiramii are arcazaluri, dar choris mukara are sacazaluri. E carogul cu atât, cu unul am calbaton să arde urgoli a canoni, tot disat pildă pe ri texte și cu mukara mașii de ha. Am pe atât mermesuit, bătăni bătăni am văzut că anonii dar robați verchede asta. Canonii dar goiva, ari n-am duat, vin stai ki ca usitul sta gamo, ha tu stai uspule bis canus, da, șem de gam sa telefonul sau bars moismes, tu ki sa ghiare pso, e sau bari, aptenturia, da, e sau bari n-am duat ce dga, ma și șeu zile belero, man canonii dar goiva, vezi da, ina. Madlova, kalbatono ia, și ga se nept, virda pir sa telefonul haze, incope boda, media experti, ia antadze. Da, me gagacnop, ti se vim ganzha debas, romelic arhis direcția arceleps, romelic arhis direcția arceleps. Ucanescan period, citele arhiot, da, hotis discreditații, sunt stelo, biseda, jurnaliste, bișe, urați opeli, pacte, bisgamu, arhis direcția, da, tanem șomlema, ertobliva, dmivihet, gadec, cu atileba, protestis, radical, uriformistuis, miguem artade, erti, drit, cu atat mușaubas. Picroptron, pacte, bze, reagire, bistuis, romelic, sazuga, dobistuis, carga, da, snobili, sakmarisi, droga, vida, tumcaheli, suple, biseda, samartal, damca, taumukme, dobisgamo, შეურაც მხოფელების მხრიდან თავდასხმებმა პერმანენტული ხასიათი შეიძინა. Იმეც ვიტოვებთ, რომ ჩვენთვისაც უკიდურესად მძიმე გადაწყვეტილების შემდეგ პროკურატურა და პოლიცია უმოკლეს დროში შეძლეს ჟურნალისტებზე განხორციელებული სხვადასხვა სახის ზეწოლის ფაქტების გამოძიებას. ხელისუფლება კი იმპირთა პოლიტიკური პასუხისმგებლობის დაყენებას, ვინც ამ ფაქტების უკან დგას.